მშიმშილობის 33-ე დღეს უკრუთელების პროტესტის საკანონმდებლო ორგანოსთან გრძელდება. მშიმშილეთა რიგებში არიან დედებიც. მოთხოვნა უცვლელია, პროტესტის მონაწილეები სახკარის გადარჩენას და კუთვნილი თანხის ანაზღაურებას მოითხოვენ, თუმცა მათი თქმით კომპანიამ უგულებელ იყო 3 წლის წინ დადებული შეთანხმება და სამხარაულის ბიუროს დასკვნას არასაჯაროებს. ჩვენ ჩვენს ქონებას არ ვყიდით, იძულებით მოგვიწია ჩვენი სახლების დატოვება, ასე პასუხობენ პრემიერს, რომელიც პროტესტის მონაწილეებთან შეხვედრა არის სურვა, თანაც ამბობს, რომ ეყრდნობა კომპანიის მიერ გავრცელებულ ინფორმაციას და შუქრუთელების პროტესტს ეჭქვეშ აყენებს. მინდა ისუშვათ ხელისუფლებას და საქართველოს, რომ ჩვენ არანაირი პოლიტიკური ძრავი არ გამოძრავებს ჩვენი ოჯახების და ჩვენი სახკარის გადარჩენამდე და მინდა რომ შეფასოთ ქართველებად უცხოს თავი. ყველაზე რთული პერიოდი გადავიდანე თარ ფრემაში და ფარში და აი ახლა ცუშველი ეს ფიგათი და ამის მერე ამდა გავიჭირდეს რომ ვერ გავაკეთე იმ პროტესტის ნიშნად. ჩვენ ვარ მარტო კოგახიზის გამოსვლას ასე პასუხს გავცდი ჩვენ რა ქონებებს რომ გადაამოწმო კარგად და ის აღებული რაღაც მინიმალური ლარები ჩათვალოს ავანსის სახით გაცილებაში და თუ ჩვენ ეს ქონება არ ვფლობთ და არ ვართ მართლები მაშინ კანონის და შესაბამისად იმოქმედებით. ჩარიცხვა რაც არის მაქვს აღებული რაღაც ნაწილი და არის სათაურზე თავზე ვიაწერია კონონას საბუთრო ავანსი სახით გაცემული თანხა. ეს ავანსის სახით გაცემული თანხა ნიტუაწერია, რომ უნდა მომხდარიყო შემდეგ მთლიანი შეფასება ქონების და ეს ავანსის სახით გაცემული თანხა რაც ხდებოდა მთლიანი შეფასება ქონებას გამოაკვირდებოდა და ისე იყო. ჩვენ ქონებებს არ უყიდით. ჩვენ გავხდით იძულებულები, რომ იქიდან გადასახლებული ხავით და გადავსახლდეთ.